რა თქმა უნდა, ისევ Skin Club-ზე ვართ, სადაც $1000 გვაქვს დეპოზიტი. როგორც იცით, ეს ბოლო ვიდეოებია, რაღაც ხო ძევერ ვარ, მაგრამ როგორც გითხარით, ბეთლები უნდა გავაკეთო მხოლოდ და მხოლოდ, იმიტომ რომ რავი, აპგრეიდებში ვეღარა ვარ ხო ძე, ასე რომ დღეს ბეთლებს შემოგთავაზებთ. მარტო кейსებსაც არ მახსოვს და ეგრევე ბეთლებს შევარდები. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხიც გამოიწერეთ და აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხვებათ 7% ზეიდან. ასე რომ მოიცა ერთ წამი ცოტა შუქს ავუწიო. აი ესე. ასე რომ წავედით ეხა ჩვენ ბეთლებში. Create ბეთლი. რა ვქნათ ეხა იცით? $1000 კი გვაქვს. მაგრამ ძვირიანები გავაკეთოთ. მოდი გავქნათ $50-მდე ვქნათ ჯერ. $50-მდე სადღაც $10-დან. $10-დან $50-მდე გავაკეთებ, ჩავყრი ყველა ისეთ кейსს და შევბეროთ. იყოს ეს. აგერ ესენი იყოს. ეს. ეს არ გვინდა. ეს იყოს, ესეც იყოს. ცოტა ზემოდან დავიწყებ, ჯერ მეცადე, ესენი არ გვინდა ჯერ. ეს იყოს. ეს იყოს. ეს. ბიჭო. ეს Close Combat დებილობაა, ეს ჩავდოთ, ეს ჩავდოთ. ეს რაღაც ახალი кейსებია, მოდი აბა ვნახოთ ეს. ეს იუთუბერების кейსია. და ბოლოში ჩავაგდოთ ჩვენი სადაა? ჯუჯუტსუ კი არა, ხო, ჯუჯუტსუ არის 52. მაცადე. აჰა. $400. მერე გავაკეთებ ძვირიანებს ამის მერე რა. ტაკ, ჩვენ რა გვინდა? ექსკლუზივი გვინდა, ბოტებთან ვიწყებთ, private იყოს, რომ არ დაგვთარსოს ვიღაცამ. Sharing mode და crazy mode არ გვინდა, ესე დავიწყოთ, ჯობია. თუ მოვიგეთ, მოვიგეთ. ვიგებთ $18. კიდევ ვიგებთ. $400 შევედი. 430. აი აქ უკვე გაგვასწრო. აი ხა ჩვენ გავასწარით. ხა სადაც ნიჩია. ოპ! რა დავაგდე ეს? აბა რა. ნუ ცოტა დაბალი მიანი დავაგდეთ, მაგრამ ხო დავაგდეთ. ერთი ექსკლუზივიც დავაი რა. რამდენი кейსი მაქვს? 24 кейსი მაქვს, ხალხო, რა ამბავია. ცუდად ვარ. კი, რა იმას დავუგდო. ეკო რაშ ბი. აქ რა ხდება? მეთქი ეს რატომ მეგონა ეს ძვირიანი? მიდი აქ დანა დავიგდე რა. არ დააგდო. არა, ვიგებთ ჯერჯერობით რა, ვნახოთ რა იქნება. რაღაც აგენტების кейსი გავხსენი ხალხო, ეს არც ვიცოდი. Ace clutch. ვერ დავქლაჩეთ, ერთნაირები დააგდო. აქაც ერთნაირები დააგდო, ეხა აზიმოვებია. რა ხდება? ყველაფერს ერთნაირს ვაგდებთ? დავე აქ დავგიდე რამე კაი რა. შეხედე, კიდე ერთნაირები, პროსტა აქ ჩვენ უფრო კაი ხარისხში იმას ვქენით. დავაი, მიდი, მიდი. ესეც ერთნაირია და ბოლო ორი დაგვრჩა. რამე არ დაუგდოს ეხა სასწაული გეხვეწები რა. ბოლოში რამე სასწაული არ უგთხრა იმას. ხალხო ამას უყურებთ? ამას უყურებთ? არა, თქვენ ეს ყველაფერი თუ დაინახეთ. თან მედუზა დავოგდო ბოლოს. $400-ში დავიწყე და 2900 დოლარი წაიღო. ესო მე რო დამეგდო ეხა, ხო? აი მე ავშენდებოდი 7000 დოლარი ვე. მერთო ჩემო. აპგრეიდებში ვამბობდი, ბედი აღარ გვაქვს და განმოვიდა ბოლოს რა დაუგდო ეხა გავგიჟდები. კაი, რას ვიზავთ? ერთი ბეთლიც გავაკეთოთ 570 დოლარიანი. ეს რა არის? არ ვიცი. კაი, ეხა ვქნათ 150 დოლარამდე 50-დან. დაჟე 30-დანაც შეიძლება. იყოს ერთი ეს. ეს იყოს ერთი. ეს არ მინდა, არც ეს არ მინდა. ეს იყოს ერთი. Piece of luck-ი იყოს ერთი. ეს ჩადებული გვაქვს. ეს იუთუბერების კეისებია, ხო? ესენი არ გვინდა, მოდი. დავაი ჯუჯუცუ ეხა მივცხოთ. ესეც იყოს. რამ 213 დოლარზე ვართ. რამდენი გვაქვს სულ? 573 დოლარი გვაქვს, კაი. Survival-ი იყოს ერთი. თავიდან დავიწყოთ, მოდი აქედან ვიყვეთ, ეს არ მინდა. Doppler fight-ი მინდა ზოგადად, მაგრამ ფულში როგორ ვიქნებით? იყოს ერთი ეს. არა, მოდი ამას მოახშენი. ვერ მოხსნი? მოხსნი. ამას ბოლოს ჩავდებ, რომ ბოლოს ეს დავაგდო. ტაკ, აქ ესენი მეიჟორი იყოს ერთი და უნდა დავიტოვოთ ჩვენ ბოლოში 100 დოლარი, ანუ სადღაც 100 დოლარს ჩადება კიდე შეგვიძლია. კაი, რა ჩავდოთ? ესენი არ მინდა. Lady Luck-იც არ მინდა. იუთუბერები ჩავდოთ? რამე? კარიგანას ჩოისი ჩავდოთ ერთი. ერთი 50 დოლარიანი, 50 დოლარამდე შეგვიძლია კიდე რამე ჩავდოთ. კაი, რა არის აქ 50 დოლარამდე? აი ეს არ ვიცი რა არის და მოდი ჩავდოთ ეს და ერთიც ეს. ხალხო, ხედავთ, 7 ცენტში იმას ვქენი, გამოვიყვანე. ძალიან ძლიერი ვარ. აზრი არაა. კაი, freeway-ი ეს, crazy mode. აუ, crazy mode რო ჩამედოც ეხლა რა ფულში ვიქნებოდით ეხლა. და დავაი დავუშვით მეორე ბეთლი. რამდენი კეისი გვაქვს? 11. ოპა, რაღაცა ხოდზე ვართ ჯერ. 570 დოლარი გვაქვს. აუ, კარგო, ჩამა ტვინი წამიღო, ღმერთო, რა უნდა? რამე დაგვიგდე ძვირიანი რა. მიდი სარვაივალში დაგვიგდე ერთი დანა. არ დაგვიგდო. იმას უგდებს ყველაფერს. ვაიმე, მეთქი ნახე, აქე დანა დაუგდო კიდე. კარიგან, შენ მაინც არა, წაგებული ვარ, აზრი არა აქვს. აქ თუ რაღაც არ გავისროლეთ ეხა, აზრი არა აქვს. ეხა ნახე, კიდევ 80 დოლარიანი დაუგდო. დავაი, რამე გიჟობა. ღმერთო ჩემო, ეს ვინაა? რა ფულებს რა ძვირიან კეისებს უგდებს, რა ხდება? წაიღო 1500 დოლარი ისევ 1600. Crazy mode ეთამაშე, რა მინდა, უნამუსო, ორივეჯერ ხომ მოვიგებდი. დამშა 7 ცენტი, აჰა. ბეთლებს არ გავიმართლა. შემდეგში ისევ ბეთლებს გავაკეთებ, ხალხო, რო იცოდეთ, ოღონდ crazy mode-ებს, რო წავაგო. და მერე მოვიგებ ალბათ ისევ, ხო? არ ვიცი რა გავაკეთო უკვე. რავი, ეს იყო სულ რა. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. და რავი, აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დებოზიტზე დაგერთვება 7% ზემოდან. დაგემშვიდობებით დღეს და მომავალ ბეთლამდე, ალბათ. რა ვიცი, კარგად.